დღეს ჩვენ ამიერკავკასიაში და ალბათ ყოფილ საბჭოთა კავშირის სივრცეში გვიკავია ერთ-ერთი, როგორ თქვა, ესეთი დიდი ადგილი, როგორც დემოკრატიული პროცესების ხელშეწყობის, განვითარების და ბევრად უსწრებთ ჩვენს თუნდაც მეზობლებს და ბევრ ქვეყანას. და ამ დროს გვაქვს პრეტენზია, რომ უნდა გავხდეთ ევროპის ნაწილი და ამ დროს გამოდის, რომ ერთი რაღაც ისეთი 10 ნაბიჯით უკან ვბრუნდებით, ხომ? ისე უკან გადადგმულია ეს ნაბიჯი და მაშინ აღარ უნდა ქონდეს პრეტენზია, რომ ევროკავშირის წევრი უნდა გავხდეთ, რომ საქართველო თურმე ისეც ევროპა ყოფილა, გამოც რომ არ ყოფილა ევროპა და ჩვენ რუსულ ორბიტაზე როგორც ვიყავით, არ გამოვსულვართ ამათი 30 წლის განმავლობაში, დარჩენილ ვართ იმ რუსულ ორბიტაზე. Ну, რა თქმა უნდა, მე ძალიან ბევრი არგუმენტები მოისმინეთ, პირადად მე მიყვარს ხოლმე მეორე მხარის გადახედვაც, რომ რა არგუმენტები აქვს ერთსაც მეორესაც და იქ არის თვითონ იქ უნგრეთის მაგალითი, იქ ამერიკის, ნუ აბსოლუტურად აცილებულია, აბსურდულია ეს შედარება. ეს არის პირდაპირ, კარგად წავიკითხე. პუტინის გამოცემული ეს ბრძანებულება 2011-ში და 12-ში რო დასრულდა საბოლოოდ, როცა ეს მედია, ოპოზიციური მედია საერთოდ გაქრა და დაიხურა და ნუ არასამთავრობოებზე აღარ ელაპარაკი, ხო? იქ არის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მხოლოდ მთავრობიდან ფინანსდებიან და იმის პოლიტიკას ატარებენ. Ну თუ ესეთი რამ უნდა განხორციელდეს საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ 30 წელი ქართველმა ხალხმა, რაც იბრძოლა 9 აპრილიდან მოყოლებული დღემდე და რისთვისაც ქუჩაში ვდგავართ, ამდენი წელია, რომ როდესაც ხედავთ, რომ რომელიმე მთავრობა გადაუხევს იმ რეალურ დემოკრატიულს და მე ვივრჯით, რომ ის მთავრობა აღარ იყოს და მე რამდენად გამოვიცვალეთ, გამოდის, რომ ეს ყველაფერი წყალში არის ჩაყრილი და მე ვფიქრობ, რომ ეს ესე ადვილად არ ჩაუვლის, თუ პარლამენტმა ეს მიიღო, რა თქმა უნდა მიიღებს უმრავლესობა, ისეც უმრავლესობაში არის ის მხარე, რომელმაც ეს ამ კანონის წვანე შუქია თუ არა, მეთანხმებით, მაგრამ დღეს კიდევ შემთხვევით მოუკარი სოციალურ ქსელში წერდნენ კომპეტენტური ადამიანები, რომ ამ დროს არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების და ასე შემდეგ ყველაფრის შესახებ პარლამენტს რატიფიცირებაც კი აქვს გაკეთებული. ესე გამოდის, რომ ეს კანონი ისევ პარლამენტის ყოფილ კანონებს უპირისპირდება, არ მესმის მერანაირად, იურიდიულად ეს რანაირად არის შესაძლებელი.